Masterclass-ი ენერგოეფექტურობა მშენებლობაში საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში სამშენებლო ფაკულტეტის სტუდენტური თვითმმართველობის ორგანიზებით გაიმართა. შეხვედრას პროფესორი ნანა მეფარიშვილი უძღვებოდა, რომელმაც ენერგოეფექტურობის მნიშვნელობას გაუსვა ხაზი მშენებლობაში. Masterclass-ი 1 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა და ამავე ფაკულტეტის სტუდენტები ესწრებოდნენ. დღეისათვის ძალიან აქტუალური გახდა ენერგოეფექტურობა, მით უმეტეს როდესაც ჩვენს ქვეყანაში შემოდის კანონი შენობათა ენერგეტიკული მახასიათებლების შესახებ. მე მგონი, ჩვენს მომავალ მშენებლებს უნდა ქონდეთ ამაზე სრული ინფორმაცია. მე ვეცადე, რომ მომეგროვებინა ამ საკითხთან დაკავშირებით ინფორმაცია და ჩვენი მემკვიდრეობა კულტურული და როგორ ეხმიანება ეს ყველაფერი ერთმანეთს, ამიტომ ამასთან დაკავშირებით კეთდება დღევანდელი პრეზენტაცია. ძალიან საინტერესო ლექცია გამოვიდა. Ну, რა ინფორმაციასაც სტუდენტები ვერ მიიღებენ ლექციიდან, ჩვენ შეგვეძლო დაგვესვა კითხვები და უფრო ამომწურავი ყოფილიყო ეს თემა ჩვენთვის და უფრო გასაგები. ძალიან დიდი მადლობა სამშენებლო ფაკულტეტსა და სტუდენტურ თვითმმართველობას ამ ღონისძიების ორგანიზებისათვის.